მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო. 2017 წელს გვაქვს პირველი გადაცემა. გილოცავთ შობას, ახალ წელს, როგორც ძველი თისიახლით, შობას და ახალ წელს და ვიწყებთ პირველ გადაცემას. ჩვენი დღევანდელი გადაცემა იქნება განვლილი წლის მოკლე კოლაჟი, რომელიც ამოვარჩიეთ და მაყურებლისა თუ ჩვენი შერჩევით რამდენიმე კითხვა, რომელიც საინტერესო იქნება მაყურებლისთვის. დღევანდელი გადაცემას ავიყვან მე, კობა კობიაშვილი, და ვისაუბრებთ ადვოკატ ბატონ იოსებ შველიძესთან. მოგესალმებით ბატონო იოსებ. როგორც იცით, ჩვენი გადაცემები 21 საათზე და 30 წუთზე იწყება ყოველ სამშაბათს. სტუდიაში ტელეფონის ნომერია 25 54 00. დაგვირეკეთ თქვენთვის საინტერესო თემებზე, შეგვეკითხეთ. ბატონო იოსებ, დავიწყოთ. ესე იგი, რას ნიშნავს პირველი კითხვა? ანუ როგორც თქვით, სხვადასხვა კითხვები გვექნება სხვადასხვა თემებიდან. აი, დავიწყოთ მემკვიდრეობით. რას ნიშნავს მემკვიდრეობა და რა ახასიათებს, რა სპეციფიკური დახასიათება შეიძლება? ხო, მემკვიდრეობა არის მატერიალური ან არამატერიალური სიკეთის მიღება პირისგან, რომელიც გარდაიცვალა. სამკვიდრო ქონება შეიძლება იყოს მატერიალური, ასევე არამატერიალური სიკეთე, მაგალითად წილი. მემკვიდრეობის ფაქტი, ანუ მემკვიდრეობა მხოლოდ მაშინ წარმოიქმნება, როცა მამკვიდრებელი, ანუ ქონების ფლობელი გარდაიცვლება. სხვა შემთხვევაში მემკვიდრეობა არ არსებობს, ყოფილა არც იქნება. ყოფილა ესეთი შემთხვევები მოქალაქეს, ცოცხალ მოქალაქეს ვიღაცისთვის მიუყიდიან, უჩუქია, უფრო ხშირად როგორცა გაუჩუქია რაღაც უძრავი ქონება და მოქალაქის შვილი მოსულა და უკითხია ხოლმე ჩვენთვის, როგორ აი მამაჩემ, ნუ მამაზე იყო და მამაჩემი რო გარდაიცვლებაო, ის ქონება რო გააჩუქაო, იქ წილი არ მეკუთვნისო, რა ვინაიდან მემკვიდრე ვარო? რა თქმა უნდა, არა, სამკვიდრო ქონება, ასეთი ტერმინია სპეციალური იურიდიული, არის ის ქონება, რომელიც დარჩება მამკვიდრებლის, ანუ ქონების მესაკუთრის გარდაცვალების მომენტისათვის, რომელიც არსებობს. მანამდე რა იყიდა, უბრალოდ იყიდა თუ იყიდა, ხოლმე რა გაყიდა, რა გააჩუქა, რა გაასწრისა? აი, წილებთან დაკავშირებით ხშირად არის ესეთი შეკითხვა დასმული მოქალაქეების მხრიდან. როდესაც ამბობენ, რომ უფრო განქორწინების შემდგომ არის ხოლმე, როცა ძირითადად ქალბატონები მოდიან და კითხულობენ, რომ ქმრის მშობლებს აქვთ რაღაც ქონება და ბავშვს გინდა თუ არა უნდა ეკუთვნოდეს ეს. ცოტა ბევრი ხშირად რთულად იგებს ამას, ან საერთოდ ვერ იგებენ და კანონს აუგად იხსენიებენ, ასე ვთქვათ. მაგრამ ახლა თუ წარმოვიდგენთ, რომ სხვისია ეს ქონება და გინდა თუ არა, და თან მამიდან ეკუთვნის თუ არა რაიმე წილი, აი მემკვიდრეობასთან ხშირად არის. მემკვიდრე, ხო, ვიცი კი ესეთი მომენტები. პატვიცემული ტელემაყურებლების გასაგონად ვამბობ, რომ სანამ ადამიანი საერთოდ ცოცხალია, არავის არაფერი წილი არ ეკუთვნის. ეს თუ ვინმეს არ მიყიდა, არაჩუქა, ეს ხო არის? არავის არაფერი წინლი ბინიდან, არავის არაფერი არ ეკუთვნის, სანამ ბინის მესაკუთრე ცოცხალია. გარდაცვალების შემთხვევაში, თუ მანამდე ანდერძი არ დაწერა, ახლა კიდე სხვა რაღაცა ანდერძი, მაგრამ აი კანონის და ანდერძის, ხო, ანდერძის მიერ და კანონის მიერ, ნუ თვითონ სიტყვაც გვეუბნება, არის კანონის მიერი მემკვიდრე, არის ანდერძის მიერი მემკვიდრე. ანდერძის მიერი მემკვიდრე არის ის მემკვიდრე, რომელიც მემკვიდრეობას მიიღებს ანდერძით. კანონის მიერი მემკვიდრე არის ის მემკვიდრე, რომელსაც სამკვიდრო ქონება კანონით ეკუთვნის ყოველგვარი ანდერძის გარეშე. მაგალითად, პიროვნება თუ გარდაიცვალა და მანამდე დაწერა ანდერძი, ვთქვათ, მეზობელზე პირობითად ვამბობ, ხო? ის მეზობელი იქნება ანდერძის მიერი მემკვიდრე. მაგრამ თუ პიროვნება ისე გარდაიცვალა, რომ არანაირი ანდერძი არ დაუწერია, მისი ნათესავები, გარდაცვლის ნათესავები, მაგასაც დავაკონკრეტებ, გამოდიან კანონის მიერი მემკვიდრეები. მემკვიდრეები შეიძლება ნათესავები იყვნენ ეგრეთ წოდებული პირველი რიგის, მეორე რიგის, მესამე რიგის, მეოთხე რიგის, მეხუთე რიგის. ეხლა
არ დაკონკრეტდები, უბრალოდ პირველი რიგის მემკვიდრეები არიან გარდაცვლილის მეუღლე, გარდაცვლილის დედმამა, გარდაცვლილის შვილები. ესენი არიან პირველი რიგის მემკვიდრეები. და თქვენ კითხვაზე მართლაც არის ხოლმე ესეთი კითხვები. ვაო, პასუხობთ რომ სანამ ის მშობლები მეუღლის განქორწინება და რომ გაიყრებიან თქვა და ჩემი ქმრის მშობლების ბინიდან ნუ თუ არ თუ ის მშობლები ამ პატარა ბავშვს თქვა შვილს რამე საჩუქებენ ხო აჩუქებენ როცა წავლენ ამ ქვეყნიდან როცა გარდაიცვლებიან ორივე მაშინ იმ ძმა იმ ისე მკაცრავად ძმას მეთქი იმ შვილს ეკუთვნის თავისი წილი ესეც გამომდინარეობს რამდენი დედმამიშვილები არიან ის მამის ხრიდან მაგრამ არა შვილიშვილი სანამ მამაცოცხალია არა შვილიშვილამდე არაფერი სანამ მამაცოცხალია და მერე мама რო გარდაიცვლება შვილზე უკვე შეიძლება გადავიდეს თავისი წილის ოდენობიდან კი ბატონო ისიც მაგრამ თუ мама გარდაიცვალა მანამდე სანამ ბებია ბაბუა ცოცხალი არის მერე რა თქმა უნდა ტრანსმისი შეიძლება მემკვიდრეებს გამოუცხადდეს მამის წილში მისი შვილი. გასაგები. კრედიტორების წინაშე რა მემკვიდრეს რა პასუხისგებლობა ეკისრება. ხო, ესე ძალიან საინტერესო. ანუ თქვა ბანკის უარი აქვს ადამიანს, რომელიც გარდაიცვალა. კი, კი. სამკვიდრო თავისი არსით იმას გულისხმობს, რომ მემკვიდრე იღებს როგორც აქტივებს, ასევე პასივებს. სხვანაირად რო ვთქვათ, როგორც მატერიალურ რესურსებს, მატერიალურ ქონებას, ასევე ვალდებულებებსაც იღებს მემკვიდრეობით. მაგალითად თუ ვიღაცა მიიღო მემკვიდრეობით რაღაც ქონება ამ პიროვნებისგან, გარდაცვლილი პიროვნებისგან და პლუს ამ გარდაცვლილ პიროვნებას ქონდა ბანკის ვალი, პირობითად დავარქვათ ბანკის ვალი. მაშინ ამ მემკვიდრემ უნდა გადაიხადოს ბანკის ვალიც, ოღონდ მნიშვნელოვანი არის ამ სამკვიდრო ქონების ღირებულების ფარგლებში. ანუ თუ მემკვიდრეობით მიიღო 5000 ლარის ქონება და ბანკის ვალი არის 10000, ვალი უნდა იყოს გადახდილი 5000-ის ფარგლებში, არა უმეტეს. აი ამ სამკვიდრო ქონებაში ვალდებულება გარდა იმ ქონების არის. ამ ქონების კიდევ თქვა 5000-ის ფარგლებში უნდა გადაიხადოს, რაც ეყოფა, ეყოფა, რაც არ ეყოფა, ამით დამთავრდა ყველაფერი. თუმცა თუ მოქალაქეს მემკვიდრემ, კანონის მიერმა მემკვიდრემ, ან თუნდაც ანდერძის მიერმა მემკვიდრემ რო გააცნობიერა რა აქტივებია და რა პასივებია და მას არ უნდა არ უღირს სამკვიდრო ქონების მიღება, რა თქმა უნდა მივიღო მემკვიდრეობა, რომელიც ეგრევე უნდა გავყიდო და გადავიხადო ბანკში, მე მაქვს, ანუ მოქალაქეს აქვს უფლება უარი განაცხადოს სამკვიდრო ქონებაზე. გასაგები. ესე იგი, საბანკო კრედიტი თუ შეიძლება რომ განმარტოთ, რას ნიშნავს საბანკო კრედიტი? მემკვიდრეობიდან უკვე იქით გადავიდეთ უფრო ბანკისკენ და რომელიც ხშირად ბევრს აწუხებს. კი, საბანკო კრედიტი, ნებისმიერი კრედიტი პრინციპში ეს არის დროებით სარგებლობაში მიღებული როგორც წესი, კრედიტი ზოგადად უფრო ფართო მცნება იქ ნივთებზე შეიძლება ვცელდებოდეს, მაგრამ ჩვენ ფულად კრედიტზე ვისაუბროთ. დროებით სარგებლობაში დაბრუნებადობის პრინციპით პრინციპიდან როდის დაბირთ ხათ რომ თქვა სესხი ადამიანებმა რო გაიგო სესხი ხო სესხი არა მოქალაქეების გასაგონად მინდა თქვა სესხი შეიძლება ჩავისეს ხო ესეც არის ქვილი თქვა იქ 2 ტონა ცემენტი ან იქ ხორბალი და ის უნდა დააბრუნო მაგრამ ნუ ჩვენ აქ ფულზე ვისაუბროთ ბანკისგან ან საკრედიტო ორგანიზაციისგან საკრედიტო ორგანიზაციის ხო ბანკისგან 300 ლარს რომელიც ყოველდღე ყოველდღე მოდის ეს ზოგადად ბანკზე ჯობია ხო მართალი ბანდებით ის უფრო ცოტა ფართო მცნება არის სესხი არის დაბრუნებადობის პრინციპზე დაფუძნებული ვადიანობის პრინციპზე, ანუ დაბრუნებადობა ნიშნავს, რომ აუცილებლად უნდა დაბრუნდეს, ვადიანობა ნიშნავს, რომ გარკვეული ვადის შემდეგ უნდა დაბრუნდეს და სარგებლიანობის პრინციპზე, ანუ აუცილებლად მას როგორც წესი უნდა მოყვეს სარგებელი.
აუცილებლად კი არა, ნუ კრედიტორ შეუძლია 0%-დან გაასეს ხოს, ანუ სარგებელი არ იყოს, მაგრამ როგორც წესი შეიძლება გარკვეული სარგებელი ქონდეს, მით უმეტეს თუ კომერციული სტრუქტურა არის თანხის გამსესხებელი. აი ფულად ვალდებულებასთან დიდხანს არ შევჩერდები, ანუ შემდეგ კითხვაზეც გადავალ და ერთი კითხვა, რამდენად შესაძლებელია და რა უნდა გააკეთოს მოქალაქემ გარდა იმისა, რომ გინდა თუ არა ფულის შეხება უნდა და მივიდა ამ შეთანხმებამდე, რამდენად აუცილებელია და სავალდებულოა ხელშეკრულების პირობების ზუსტად და ნათლად გაცნობა. დანუ ეს წვრილი ხელშეკრულება ხო, ეს ლეგენდა ის 100% როა ეს ბჭყალი. ნამდვილად პირადად მე რო ამიღია, აგერ ამ სფეროში მოტრიალე ადამიანი ვარ, ასე რომ ვთქვათ, ადოკაო არასდროს არ წამიკითხა, პირდაპირ ვაღიარებ, არასდროს არ წამიკითხია, ჩემი რისკის ქვეშ ვიღებ, იმიტომ რომ არის 5-6 ფურცელი, ისეთი წვრილი ნაწერ შრიფტით არის დაბეჭდილი, ეგრო ცოტა ჩოულებრივი შრიფტით დაბეჭდვა, 11-იანი, 12-იანი შრიფტით, შეიძლება ერთი 20 ფურცელი ან 22 ფურცელი იყოს, მაგრამ აი კიდე უფრო სხვა არის. რომ შეიძლება მიხვიდე ბანკში წინასწარ 2 დღით ადრე, გამოარტყელია, რომ გამოარტო პირობები, გთხოვ და მომიბეჭდოთ, ან ელექტრონული ვერსია მოითხო, ვთქვათ. პრობლემას არ შეგიქმნიან, მოგცემენ, კი ბატონო, წაიკითხე, კი ბატონო, რაღაცები არ მოგეწონება, მაგრამ სამომხმარებლო კრედიტზე, ასე ვთქვათ, სამომხმარებლო კრედიტზე ვარიანტი არ არსებობს, რომ ჩაასწორო. არ ჩაგისწორებენ. თუ ხარ VIP კლიენტი, რომელიც თქვათ რამოდენიმე 100,000-ობით ან მილიონობით დოლარი უნდა ისეს ხო რაღაცა საკითხი სჭირდება, ამ დროს საკრედიტო ორგანიზაცია, ძირითადად ეს ბანკებია, რა თქმა უნდა შეღავაცაც მოგცემენ და გარკვეული პირობები უკვე ერთ-ერთზე შეთანხმება არის, მაგრამ ახლა როცა არის აი მაგალითად განვადების სესხები, ან რაღაც სხვა სამომხმარებლო სესხები, ან რაღაც 1000 დოლარის ან 1000 ლარის ფარგლებში იქ ბანკს რაც არ უნდა უთხრა, რომ ეს ჩავასწოროთ, ეს გამოვასწოროთ, არ გაასწორებს მაგას, ეს სტანდარტული შეკრულება აქვს, გინდა მოაწერე, არ გინდა ნუ იპოვე სხვა საკრედიტო ისა, მაგრამ მოქალაქეს თუ უნდა შეუძლია მივიდეს 2 დღით ადრე, მაინც წაიკითხოს, თუ რაღაც სასწაული და არაორდინალური წაიკითხა იქა და ბანკს მიმართავ, თქვა საკრედიტო ორგანიზაციას, ბანკს არ ვიტყვი, მაგრამ საკრედიტო ორგანიზაციას და იმან არ ჩაუსწორა, შეუძლია სხვა საკრედიტო ორგანიზაციებში მივიდეს, ეხლა თუ ძალიან ასე არეჩქარება, ან და წინდაწინ დაიჭიროს თადარიგი, რამოდენიმე პირობა წაიკითხოს, რამოდენიმე ბანკის პირობებს გაეცნოს და რომელიც მისთვის უფრო მისაღები იქნება და უფრო გაანალიზებს, რომ მას სიზავს დაფარავს, იქ უნდა მივიდეს. ერთი მინდა კიდე ვთქვა ამ საყოველთაო ფინანსური პრობლემების წინაშე არის სახელმწიფო, აუცილებლად ცესხი აიღეთ იმ ვალუტაში, რა ვალუტაშიც გაქვთ შემოსავალი. გაქვთ შემოსავალი ღმერთმა ბევრი მოგცეთ დოლარებში, სესხი შეგიძლია აიღოთ დოლარში, გაქვთ ევროში, აიღეთ ევროში, მაგრამ თუ შემოსავალი ხელფას ნებისმიერი შემოსავალი გაქვთ ლარში, სესხი დოლარში არ აიღოთ, აიღეთ ისევ ლარში, სალარ ლარზე იყოს ხელშეკრულება გაფორმებული. აი იპოთეკაზე 1-2 სიტყვით და მე შემდგომ სხვა თემაზე გადავა. იპოთეკა უზრუნველყოფის ერთ-ერთი ნაირსახეობა არის, იპოთეკაში იგულისხმება მარტივად რო ვთქვათ, უძრავი, უფრო მოქალაქეებისთვის გასაგებენაზე რო ვთქვათ, უძრავი ქონების დაგირავება ბანკში. უძრავი ქონება ეს არის საცხოვრებელი ბინა, საცხოვრებელი სახლი, მიწის ნაკვეთი, გინდა სასოფლო, გინდა არასასოფლო, მიწის ნაკვეთი. აი ამას რომ დააგირავე ბანკში, აი ამას უბრალოდ იურიდიულ ენაზე ქვია იპოთეკა. იპოთეკით დაიტვირთა ქონება. ეს იმას ნიშნავს, რომ გარკვეულ ეს არ არის სავალდებულო ბატონკობა, მაინდამაინც ბანკში იყოს. შეიძლება მაგალითად დისტრიბუტორი იყოს ან კონსიგნაციით მიქონდეს ფირმას, ერთ ფირმას ან მოქალაქეს რაღაც საქონელი. ქარხანას წარმოებელს ან გამყიდველს შეუძლია გარანტიის სახით, სესხი კი არ იყოს რაღაცა. აი მე შენ გატან საქონელს კონსიგნაციით, განმარტავ ჟარგონს ვიხმარ, ეგრეთ წოდებულ პოსლეზე, ხო? ეს თუ არ მაქვს გარანტი, ნუ ახლა არ ვერვენდობი რომ დამიბრუნებს, ან რაღაც შიშები მაქვს, თქვა, ან რაღაც გათვლები მაქვს. მოქალაქე იმ წაღებული ქონების სანაცვლოდ, პროდუქციის სანაცვლოდ, რომელიც უნდა გაყიდოს და რომლის ფული უნდა მომიტანოს, იმ წაღებული ქონების სანაცვლოდ დამიგირავებს
ისე ჟარგონს ვიხმარ, იმიტომ რომ ზოგმა შეიძლება ასე გაიგოს, ჩამიზალოგებს ხო ბინას, თქვათ, ან მიწას. ეგეც ჰიპოთეკა არის, ან მაინდამაინც ბანკი და ფული შეიძლება არ იყოს. აი რაღაცის სანაცვლოდ რომ დატოვებ უძრავ ქონებას, ეს არის ჰიპოთეკა. გასაგებია. სანამ შემდეგ კითხვაზე გადავალთ, რეკლამის დროა, რეკლამა ეთერში. ვაგრძელებთ გადაცემას ბატონ იოსებთან ერთად, ადვოკატ ბატონ იოსებშვილიძესთან ერთად და გავაგრძელოთ შემდეგი კითხვით. ესე იგი, რა არის შრომითი ხელშეკრულების შეწყვეტის საფუძვლები? ანუ რა შემთხვევაში შეიძლება შეწყვიტოთ ხელშეკრულება? ეს ძალიან აქტუალური იყო შარშან. შარშან წინაც და წელსაც და მომავალ წელსაც აქტუალური იქნება. ყოველთვის იქნება ეს ისარის. აი ესეთი საკითხია. შრომითი ხელშეკრულების შეწყვეტის საფუძველი მრავალნაირი შეიძლება იყოს. კანონმდებლობა ცალსახად განსაზღვრავს. მე ხა 13 თუ 14 საფუძველია სამწუხაროდ ასე ზეპირად ვერ ჩამოთვლი, მაგრამ ძირითადებს ვიტყვი. Ну, რა თქმა უნდა, შრომითი ხელშეკრულების ერთ-ერთი საფუძველი შეიძლება ერთ-ერთი არის, რა თქმა უნდა, თვითონ დასაქმებულის განცხადება. ან დამსაქმებლის, თუ იმ მეწარმე არის, დამსაქმებლის გარდაცვალება, ან დასაქმებულის გარდაცვალება. ну ეს ესეთ ბანალური არის, რა თქმა უნდა, ეს ბუნებრივი საფუძვლები არის, მაგრამ არის მაგალითად, როცა ეკონომიკური მდგომარეობა გაუარესდება, როგორც კონკრეტულად აი ამ ორგანიზაციაში, სადაც მუშაობს პიროვნება და ორგანიზაციას აღარ ძალუც ყავდეს თანამშრომელი, ვთქვათ, რამოდენიმე თანამშრომელი ერთი და იგივე პოზიციაზე, ან უხდიდეს გარკვეულ რაოდენობის, ვთქვათ, ხელფას. ამ შემთხვევაში შეიძლება მოხდეს მოქალაქის განთავისუფლება სამსახურიდან. რა თქმა უნდა, ეს კომპენსაციას ექვემდებარება, ამაგას თავის წესი აქვს, ანუ ეკონომიკური გარემოების გაუმჯობესება, ისა გაუარესება, ეკონომიკური გარემოების გაუარესება იწვევს მოქალაქის განთავისუფლებას კომპენსაციით. არის ასევე თუ თვითონ მოქალაქე არ არის კომპეტენტური. ანუ დასაქმებული თუ არ არის კომპეტენტური, ამის თქმა მინდოდა, ანუ მაგალითად ვერ ართმევს თავის მოვალეობებს, ან მოხდა ვერ ართმევს თავის მოვალეობებს, ან მოხდა მაგალითად ახალი ტექნიკის ან ახალი ჩარხების შემოტანა და დამსაქმებელი ვალდებულია ჯერ ასწავლოს მასზე მუშაობა, მაგრამ ნუ ვერ აითვისა, ვერ შეისწავლა, ვთქვათ, ამ შემთხვევაში. ა მაგალითად არის ესეთი შემთხვევებიც, როცა საერთაშორისო ასპარეზზე გადის ორგანიზაცია და საჭიროა, ვთქვათ, ინგლისურის ცოდნა. ინგლისურის სასწავლებლად უნდა გააგზავნოს, ან ასწავლოს, ან რაღაცა და თუ ისწავლა, ხო ისწავლა, თუ არ ისწავლა და აქვს უფლება, რომ აი ნუ ახლა კლიენტები უნდა მყავდეს ინგლისელები და ახლა შენ ინგლისური არ იცი და ამ დროს საერთოდ უპრიანია. რეგულად ხო არ დაელაპარაკები არა ეს? ა უპრიანი არის. ხო, ის რეკორდი რო არის, ხო? ციმბიში იყო ერთი ქართველი. აა, ციმბიში არა, მე მხატვრული ფილმი რეკორდი გამახსენდა იქ. მექსიკაში როგორ შევაგინო, უბრალოდ არ ეცოდინებად, ნუ ნერვიულობ, ხო? ესეთი რაღაცა არის, ანუ უნდა შეუძლია გაანთავისუფლოს, ან გადაიყვანოს ისეთ პოზიციაზე, სადაც ეს უნარჩვევები, უნართვისებები არ არის საჭირო. ამ ეს განთავისუფლებაც კომპენსირებას ექვემდებარება. ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების გამო შეიძლება განთავისუფლება, ესეც კომპენსირებას ექვემდებარება, როცა ადამიანი მაგალითად 60 დღის განმავლობაში გადამულად 60 დღე სულ ვთქვათ შვებულმაშია უკაც რა შრომის უნარო არის, ბიულეტენზია და ვთქვათ, შეუძლოთ არის. ამ შემთხვევაში დამსაქმებელს აქვს უფლება განთავისუფლოს როგორც კომპენსაციის გადახდით. აი რა შემთხვევაში? დისციპლინის დარღვევის შემთხვევაში შეუძლია და მე ვთვლი რომ ვალდებულიცა განთავისუფლოს, გარკვეული მაგასაც გარკვეული წესები აქვს. განთავისუფლოს როგორც უკვე ყოველგვარი კომპენსაციის გარეშე. თუ არღვევს შრომის შინაგანაწეს. Ну, კომპენსაციას არ ექვემდებარება, როგორც გითხარით, თუ თავისინებით წერს, ან ორგანიზაცი განცხადებას წასვლაზე, ან ორგანიზაცია უქმდება, ხო, ამ დროსაც? ხო, გასაგებია. კომპენსაცია. აი, რა შემთხვევაში არ შეიძლება გათავისუფლება? რაღაც წესი ხო არსებობს, რომ იმ პერიოდში, რაღაც თუნდაც მოკლე პერიოდში. Ну, მაგალითად, როცა განთავისუფლება არ შეიძლება, როცა ადამიანი შვებულებაშია.
ეს კიდე ერთხელ ვამბობ, ყველაფერი ასე, ყველაფერი კანონში არ დაიწერება, ეხლა თუ ადამიანი შეუბლებაშია და ამ დროს ის ორგანიზაცია დაიხურა, განთავისუფლებული ხარ აბა რახა. მაგრამ როგორც ესეთი, აი რაღაც სხვა მიზეზების გამო მოქალაქეს ვერ განთავისუფლებ თუ შეუბლებაშია, შეუბლებაშია. ნიშნულობა არ აქვს როგორ შეუბლებაში. ანაზღაურებადი, აუნაზღაურებელი, დეკრეტული, ბავშვის მოვლის გამო ნიშნულობა არ აქვს. სიტყვა შეუბლება, თუ შეუბლებაში ხარ, შეზღუდული არის, არ შეიძლება განთავისუფლება. მაგალითად, არ მინდა გამომჩეს, ვთქვათ, ჯარში კი არა, სარეზერვო სამსახურში თუ ხარ გაწეული ამ დროს. ან და მაგალითად თუ ხარ სამსახურეობრივ მივლინებაში. აი ამ დროს, ანუ თუ რამე ისეთი გადაცდომა გააკეთე მივლინების დროს, უნდა გამოგიძახოს სამსახურმა. და მე ამ შემთხვევაში, აი ესეთ ამ დროს შეზღუდვა არის. კარგი, აი რას ნიშნავს ალიმენტი და რომელ შობელს ეკისრება? ხო, ალიმენტთან დაკავშირებით. ესეც სამწუხაროდ აქტუალური თემა, ალიმენტი არის ხარდა, ისე იგი, საზღაური, საფასური ოჯახის მხარდაჭერისათვის გადასახდელი და განქორწინებული მეუღლეთაგან ალიმენტს იხდის ის მოპირდაპირე მხარე, უხდის იმას, ვისთანაც არის აღზრდაზე შვილი. როგორც წესი, ეს 95% შემთხვევაში ალბათ ეს უფრო მამაკაცები იხდიან ალიმენტს დედებს როგორ ოჯახს უხდიან შვილის აღზრდისათვის, თუმცა მე ვიცი შემთხვევები, როცა პირიქით ბავშვები არიან მამასთან და ამ შემთხვევაში უკვე დედები იხდიან ამ ალიმენტს. ანუ ალიმენტის თანხას იღებს ის მშობელი, ვინაიდან შვილები არასრულწლოვანები არიან, ის მშობელი, ვისთანაც იზრდებიან შვილები. ასაგები. ყოფილი შემთხვევები საკმაოდ მცირე შემთხვევებია, იშვიათი უფრო სწორად, პრაქტიკაშიც არ არის ისე, როდესაც მშობლებმა შეიძლება მოთხოვონ შვილებს ალიმენტი, ანუ მოხუცმა მშობლებმა შეიძლება ბევრმა არ იცოდეს ეს და ესეც საერთოდ ესეთი რაღაცა არის, რომ მშობლებს აქვთ ვალდებულება არჩინონ შვილები, მოუარონ შვილებს და პირიქით, როცა შვილები არიან სრულწლოვნები და მშობლები უკვე არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონენი, თქვათ მოხუცნი, სამოქალაქო კანონმდებლობა პირდაპირ ამბობს, რომ შვილებს აქვთ ვალდებულება მოუარონ და არჩინონ მშობლები. შესაბამისად, იგივე პრინციპი, ალიმენტი ხო, მარტო მაინც განქორწინებასთან არ არის კავშირში. ალიმენტი თუ არ ვცდები, მე ხა არ მინდა შემიშოვს, ფრანგული სიტყვა და რაღაც დახმარებას ნიშნავს თუ რაღაცა. ანუ ალიმენტი არის ფულადი, გადასახადი, ვალდებულება მოქალაქის მიმართ, შეიძლება იყოს არასრულწლოვანი, შეიძლება იყოს მოხუცი მშობლები. შეიძლება კი, მე მახსოვს პრაქტიკაში მქონდა ესეთი შემთხვევა, მოხუცი მამაკაცი იყო და სასამართლოში უნდოდა სარჩელი შეტანა და სასამართლოს დაავალოს, რომ შვილი არ ნახულობდა. ამაზე წდებოდა გული, ძალიან გული დამწყდა და შვილმა მნახოსო. ანუ მოვიდეს ჩემთან სახლში ოკვირაში ერთხელ თუ ორჯერო და ერთი 2-2 საათი მნახოსო და მაშინ მომიწი ახსნა, რომ ერთადერთი შეგიძლია დაავალო, რომ ფული გადაგიხადოს მოსვლას და აი მამაშულურ ურთიერთობას ვერ დაავალებ, მოვლას დაავალებ, ნუ მოვლაში გულისხმობა უფრო ფულის გადახდა თქვა და რაღაც მატერიალური დახმარება, მაგრამ რომ მოვიდეს და მოგეფეროს, მაგას ვერ დაავალებ და ნუ ეს მე ცოტა დამწყდა გული თქვათ. ასაგები. აი დაკისრებული ალიმენტის შეცვლა თუ არის შესაძლებელი, ან გაუქმება, ან რაზია ეს დამოკიდებული? კი, როგორ არა, შეცვლა შეცვლა გაუქმება? არა. თუ თქვათ ალიმენტის მიმღები არ იტყვის, რომ ვალდებულება გასწორებულია და საალიმენტო დანაკისი სრულად მაქვს მიღებული. შეიძლება ან გაზარდო, ან შეამციროს. გააზარდო, ან შეამციროს. Ну, შემცირებას რა თქმა უნდა ითხოვენ, ვისაც დაეკისრა ალიმენტი, გაზრდას ითხოვენ, ვინც იღებს ალიმენტს. ეს გამომდინარეობს შეცვლილი გარემოებებიდან, რომელიც
იძლევა საშუალებას ალიმენტის ოდენობის შეცვლაზე. ანუ მაგალითად უფრო მარტივად რო თქვა, თქვათ მამაკაცი მუშაობს ისეთ სამსახურში, სადაც აქვს 1000 ლარი ხელფასი. სასამართლომ დააკისრა პირობითად ვამბობ 300 ლარი ალიმენტი. ცხოვრება ისე არის, ახლა დააკარგა ამ კაცმა სამსახური, ან უფრო დაბალ ანაზღაურებად სამსახურში გადავიდა, სადაც მისი ხელფასია უკვე 500 ლარი. 500 ლარიდან 300 ლარის გადახდა რთულია, იმიტომ რომ ეს უფრო თვითონაც ხალბატონების გასაგონად ვიტყვი, იმიტომ რომ თვითონაც ხო უნდა იცხოვროს, შეიძლება მეორე მეუღლე მოიყვანოს, თქვათ, სხვაზე იქორწინოს, იქ გაუჩნდეს ბავში, მშობლები ყავდეს, ასეთი რაღაც ხარჯები უნდა გაწიოს, გაზი, შუქი, წყალი, ხო? ამიტომ უკვე მისთვის 500 ლარიდან 300-ის გადახდა უკვე რთულია. ამ დროს მოქალაქეს იგივე სასამართლოში აქვს სარჩელი, რითაც ითხოვს საალიმენტო დანაკისრის შემცირებას, თვითონ უნდა დაწეროს რაოდენობამდე. შეიძლება დაწეროს რომ მომიხსენითო, მაგრამ პრაქტიკა ამბობს რომ საერთოდ არ მოხსნის მოსამართლე, მაგრამ უნდა დაურთოს ის გარემოებები, რამაც აიძულ, ესე იგი, რამაც შეცვალა მისი მდგომარეობა. ანუ უნდა მოიტანოს ცნობა, ვთქვათ, რომ ადრე ქონდა 1000, ახლა აქვს 500 ლარი და ამ გარემოების გამო ისე გონიერმა ადამიანმა 500 ლარი რო გაუხდა ხელფასი და 300 ლარს ალიმენტი ხდის, მეორე ცოლი აღარ უნდა მოიყვანოს ალბათ ეს ხუმრობით, რა თქმა უნდა. ხო, იმიტომ რომ იმასაც რჩენა უნდა, ხო? ხო, რა თქმა უნდა. და იმ მიზეზით რო 300 ლარს ვერ გადავიხდი, იმიტომ რომ მეორე ცოლი მყავს და რეალურად უფრო იზრდი ხარჯს, ხო, უკვე? რეალურად ახლა პრაქტიკა, სასამართლო პრაქტიკა ასეთ რაღაცას ამბობს. და ასეთი არის დამკვიდრებული პრაქტიკა. სულ რომ მამაკაცზე ვსაუბრობთ, ახლა მაინც მამაკაცზე ვსაუბრობთ, სულ რომ სიფქვაზე იჯდეს, არა, მე რას ვამბობ, სულ რომ თლად უმშევარი დარჩეს, თითო ბავშვზე საშუალოდ 50-60-70 მაქსიმუმ 80, ну, სადღაც 50-დან 70 ლარამდე ყველა ვარიანტში დააკისრებს მოსამართლეს, სულ რომ აი არაფერი არ ებადოს რა. ამიტომ ვთქვათ, სამსახური დაუკარგე და ამიტომ მომიხსენი ალიმენტი, ну, ესეთ რამე მე არ გამიგია პირადად. ანალოგიურად გამოდის პირიქით, ხო? და პირიქით ახლა თუ ის იყო და ვთქვათ, ღმერთმა ყოველას ბევრი მიცეს და დიდი თანხები გაუჩნდა და თავისი ნებით კიდე არიხდის, ვთქვათ, დედას შეუძლია დამატებით კიდე ერთხელ აღძრა სარჩელი და მოითხოვოს მომატება, უფრო ამ შემთხვევაში ალიმენტის მომატება, უფრო ამ შემთხვევაში მოსარჩელეს მოუწევს იმის მტკიცება, თუ რატო ითხოვს. ანუ გაზრდილი ხელფასის ოდენობა, შემოსავლის ოდენობა იქნება ეს ხელფასის სახით, თუ როგორც იქნება. კარგი, დღევანდელი ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვ და დაგემშვიდობებით პატივცემულ და ტელემაყურებლებო, ჩვენ კვლავ შევხვდებით კიდევ მომავალ სამშაბათს 21 საათსა და 30 წუთზე, უფრო განახლებული თემებით, უფრო მრავალფეროვანი სტუმრებით. მომავალ შეხვედრამდე, კარგად ვსვამდებოდით.